Albat este de conceptualul regat cu albat este aristom, s-a zogat de vremea mai obstabilistui, s-a cheltuit ca de țara asta, este ciclic ca de țara obis, miza animatulat, arcevne, pze, arist, morfie, bulida, albat, condat, albat, stupeni, amuțane, bilo, tu s-a zama zic, ca de toai, es, arist, sunt havari, albat, la sunda, rasmuna, mi va hție. Chiva, doamne, psihiez, ca de țara, interviul, ce da, ახლა გადაცემაში მარტო დეკემბერში გავდივარ კეთილში, როგორც ვინც არის ცითა, ალბერ მარტი. როგორც წესი ეს არის პრაღა თბილისი ტელეხიდი და როგორც წესი ეს არის თომა ჩვენი პროდუქცია რადიო თავისუფლების ოფისში იწერება, სტუმარი პოლიტიკოსი ბიძანდება რადიო თავისუფლების ბიუროში თბილისში, მე ვარ რადიო თავისუფლების სათაობაში პრაღაში და ესე წერ ვიდეო მონიტორინგს და გადაცემის სათაობზეც მე ვიფიქრე თავისუფლებაზე და ბოლოს ეს ტელევიზიის იდეა იყო რომ ეს ესეები თქვია, მე არ მომწონს ის როგორც იწერება ჩემი გადაცემის სახელი, მაგრამ ინტერვიუ, ვიუ როგორც რაღაცა ხედი გარედან, უყურებ თანდროულად დიდი სურათი რომ დავანახოთ და რომ არ ჩავიძიროთ ამ ყოველდღიურ დისკუსიებში, რაც ისედაც ყოველწამიერად ესმის ქართველ საქართველოს მოქალაქეს. რაც ეხება ეხლა ამ სპეს პროექტს, ეს შემდეგ ჩვენ მოულოდნელად მივიღეთ ეს შემოთავაზება, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი აგებდა თავის ბადეს წინას არჩევნოს და ჩვენ შემოთავაზე სამ გადაცემას, რომ ყოფილიყავით ნაწილი ამ ბადისა, აქ არის თამაჩიქოვანის გადაცემების ციკლი, სადაც უფრო დიდი ტონია, სადაც მიდიან პოლიტიკური პარტიები, სწორედ იმიტომ, რომ წარადგინონ თავიანთი პროგრამები და თავიანთი შიდა პოლიტიკური თუ საგარეო პოლიტიკური ხედვები. არის ნინო ზაუტაშვილის ძალიან კარგი გადაცემა რეალური სივრცე, რომელშიც უფრო სოციალურ და რეგიონულ განზომილებაზეა აქცენტი. ხოლო ეს ჩემი გადაცემა უნდა ყოფილიყო, ესე იგი, ჩაფიქრებული ერთი ერთზე ჩაღმოებული ინტერვიუები პოლიტიკური პარტიების კვალიფიციური სუბიექტების ლიდერებთან. ახლა მე ჩემი პირადი რაღაცა პრობლემები მაქვს ამასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მე არ გადამისვათი, ისიც კი არ იყო ჩვენ გადასაწყვეტი, რომელიც დუბალი მის მერე მოვიდოდა, იმიტომ რომ ესეც პენჯისხრით განაგრძელდა თავი ოქმებით და ხელი მოაწერა ყველა პარტიის წარმომადგენლებმა. მე მაგალითად ჩემზე რომ ყოფილიყო დამოკიდებული, მე ესე არ მომიზეოდი, მე მომიზეოდი ძალიან მინდა მაგალითად ამ გადაცემაში, რომ მოვიდეს ბადა ბუჯულაზე. ერთის ამბენერ, მაგრამ ამის საშუალება არ მაქვს, ვინაიდან ეს არ არის კვალიფიციური საერთაშორისო მეცნიერებისა. ხო, და შესაბამისად ის რომ მოვიდეს მე სხვა არაკვალიფიციურ სკოლაში პრეტენზია, მე ვთვლი რომ ტელევიზიას არ ვიცი მართლა ეს როგორ არის დარეგულირებული. ის სტატუსი შეუძლია და ძალიან მიჩნევს. ხო, უნდა მომიდეს სასწავლებელი, რა მართლაც უბრალოდ ეს გასაგებია ძალიან მეორე არაკვალიფიციური, მაგრამ ეს ამაშება გადალახოს ბარიერი. ჩვენ ჩავთვალეთ თუ ჩვენი მაყურებლისთვის ეს უფრო საინტერესო სომარი იქნებოდა და ამიტომ მოვიწვიეთ, მაგრამ ესე არის, ესე განაწილდა და ყველას მარტო კვალიფიციური სუბიექტები რაც არა, მე ამის თქვაც მინდა და როდესაც საუბრობდი რიცხველებზე და კალკულატორებზე, რომ ძალიან რუტინული ხდება საარჩევნო პროცესი და საარჩევნო ქაშუქება ზუსტად ამიტომ. ერთია ოფიციალური რეალობა და მეორე არის რეალური მოცემულობა და ოფიციალური მოცემულობას თუ შევხედავთ, იქ არის რაღაცა თქვათ 9 თან იყო 11 კვალიფიციური სუბიექტი და აი საიდან მოხდა ამ კვალიფიციურ სუბიექტებში ვინმე ქრისტიან კონსერვატიული პარტია არ არის ხო რომ ასე ხდება რეალურად უბრალოდ ახალი ხელს რომ ასე ვთქვათ და პირველ რიგში
უპასუხოთ თქვენი აუდიტორიის ინტერესებს და არა ფორმალობებს ჩვენ არაფერი კომერციულ არის არაფერი და ჩვენ შეგვიძლია ეს გავაკეთოთ და ვაკეთებთ კიდევაც მაგრამ ეს საუბარი შეუშალა მაგალითად მე არ ვიცი რა და შეიძლება თქვენ რატომ იცით რომ ძალიან ბევრია მე არ კვალიფიციური სუბიექტი 40-მდეა ხო და მე სხვებსაც უჩნდება პრეტენზია და შეგვიძლია გიჩილოთ ელემენტარულად და მოთხოვით პასუხი ან მაგალითად არსებობენ კვალიფიციური სუბიექტები რომელთა მიმართ ინტერესი ნულია საერთოდ საზოგადოებაში აი მაგალითად იმ დღეს ქონდა მე დებატები ბოდიში ქონდა მე დებატები მაჟორიტარულ კანდიდატებს შორის და ვეცადეთ რომ კვალიფიციური სუბიექტები მოგვეცვია და მოიწვია ერთ-ერთი კვალიფიციური სუბიექტის წარმომადგენელი რომელსაც რო ვაძლევი სიტყვას და ცდილობდი რომ დროის თანაბრად გამენაწილებინა თქო მე ჯანდი ბოდიში ამარეს კარგი მოსაერთაშორისო საერთოდ მე არა ეს მე ვაპარაკებოდა თქვენი დრო უკაცრავად და არა უშავს არ მინდა მე საერთოდ არ უნდა არაფერი დედამიწი ზურგზე არ ვაპარაკებოდა ამას მისი სუბიექტი არ კვალიფიციური სუბიექტი მაგრამ და ეს არა არ შეესაბამება ერთმანეთს ოფიციალურ მეცნიერებად და რეალურად და არის მართლაც არ ვიცი მე მართლა არ არის ჩემი საქმე მე არ ვარ უშუალოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის სამშობლო მე ვარ რადიო თავისუფლების კორესპონდენტი რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ერთობლივი პროექტი რა თქმა უნდა მართლაც აქვს კავშირი მაგრამ ეს როგორ განაწილდა და როგორ მეფიქრეს მართლობი გასაც ხედავ ცადია და მოგეთ ისე არის როგორც არის ახლა ამ გარდაცვლილის მიზანია თავიდანვე ასე არ შემოიქმნა თუ ჩეულებრივ დროს ის რომ ხაზი გავსვას პოლიტიკოსის ანგარიშვალდებულებას ამ ჩვენის მოქალაქეების წინაშე ზოგადად და რაც ზოგადად უნდა იყოს თეორიულად ჟურნალისტიკის და მედიის მიზანი შეუქმნას პოლიტიკოს დისკომფორტი მას არ მისცეს იმის უფლება რომ ან მოატყუოს ან რაღაცა თავისთავად წარმოაჩინოს ველად უფრო დადებითად ვიდრე მას მისი გეოგრაფია ამის საშუალებას იძლევა ეს არის კონცეფცია გადაცემის არდომაც ჩვენ იდეალად ეძავრები ზოგადად ერთხელ ყოველთვის ვიცი მაგრამ ნუ მაინც ამოხოვე ამერეთ ეს ბიბისის ფორმატი ჰარტოკის თუმცა ეს სხვა ახებზე საერთოდ ჩეველებზე გადავიდა ხათი სებასტიანი სადაც მართლა ესეთი ძინე დისკუსია მიდის სრომას და ჟურნალისტ შორის და თუ სწორად გავიგე ორი მთავარი მიზანი ანგარიშვალდებულების წარმოჩენა და მეორე დისკომფორტის შექმნა პოლიტიკოს თქმით რომ არ განავადდეს დემაგოგიაში და არ მოაკეთოს გამოჭერა კი არა და ძილი მიზანი და რაღაცა მე საფრებულია წესი ხომ მაგრამ მე და გასულება მას მეორე საკითხი გარეშენის მიზანია პოლიტიკოსის ვერაგული სახის ჩვენება. მისი განვირი პოლიტიკოსის წარსული ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? დღეს რომ გვპირდება არჩევნებზე გადასაღებ რაღაცას, გუშინო, სატირისტულა გაკეთებული და გუშინზე კიდევ უკეთესი დაბრობა, უკეთესი დაბირება, დაბრული, ეს მნიშვნელოვანია. ხოლოდ მათი პროგრამების მოსმენა არაფერს არ აძლევს ნამდვილად, თუ არ უპასუხა პოლიტიკოსმა იმ შეკითხვას, რომ ეხლა რა გასდევს იმის გარანტიას, რომ დავიჯეროთ, რომ ის შეასრულებს თავის საარჩევნო დაბირებას. ხა რა თქმა უნდა, ნუ ამ ორი ტიპის ხუმერ მიყავს რომ ზოგადად ამ განაცემაში ერთია ისეთი, რომელიც მიმართაც ჟურნალისტს აქვს უფლება და უნდა იყოს კიდევაც მომთხოვნი და კრიტიკული, არის უფრო ისეთი ანალიტიკოსების რა ანალიტიკოსები ინტელექტუალები ესეთი განაცემაც ხონია, სადაც მეტყოლი უფრო დიდია, უფრო რა თქმა უნდა ხა ანალიტიკოსი არიან უნგარიშვალდებული არის სცენაში, ხო? ყოფილი შემთხვევა რომ გადაიბადა იმდენ ხანძრავა მოგვიწევია ანალიტიკოსის რაგში 20 მაისს ხონდა საიუბილეო გადაცემა და პირველ რესპუბლიკაზე საქართველოს პოსაბჭოთა ისტორიაზე და იქ საბჭოთა რესპუბლიკურ პარტია არ იხსენებია დღევანდელი პოლიტიკა. მაგრამ ძირითადად არიან ამ მინისტრები და ეხლა ეს პოლიტიკური სუბიექტები. რა თქმა უნდა ამ გადაცემას კონტექსტუალური ხავ სამივალი თანდება რაღაცა ჩემ ხალხზე ზეც მე არ ვიყო იდეალური ფაქტთან პირიქით და რაც დრო გაქვს უფრო და უფრო მეტი ეძებდი მას ამჟამად და თავთან დაკავშირებით მაგრამ ამ გადაცემას თავიდანვე ვიცოდით ეს ჩვენ რომ ექნებოდა აუცილებელი პრობლემები ფორმატს თვითონ ვინაიდან უჯერდი კულტურული კონტექსტი გვაქვს ისეთი სადაც რა თქმა უნდა უჯერდი ეს საბჭოთა ინერცია ჯერ არის მოგდევს თემი აღზრების განმავლობაში გავლენიანი მედია იყო ანამატი პოლიტიკური პარტიებისა და არც ერთ შემთხვევაში მათგან დისტანცირებული და ცალკე ძალაუფლების მქონე ინსტიტუცია რა თქმა უნდა იყო გამონაკლისები თქვენი ტელევიზიის სახით და ჟურნალი ნეტგაზეთი ასე შემდეგ მაგრამ რეალურსაც ეს არ წვიდა ხო ჩვენ მქონდა ტელევიზიები რომლებიც იყვნენ უშუალო ანამატი უშუალო იარაღი კონკრეტული პოლიტიკური ძალებისა ანუ ჩვენ მე მგონია ჩვენ ძალიან კარგად უნდა
ვიცოდეთ და ყოველთვის უნდა როგორც აფრთხილოთ, როცა ჩვენ მოუგნებიან იმას, რომ ეს დასავლეთიც ასე ხდება, იქაც ძგავენიან ახებს თავიანთი პოლიტიკური პრეფერენციები აქვს, ეს არის თვით აქ ძალიან მნიშვნელოვანი თვისებრივი განსხვავება, მაგალითად Fox News და MSNBC-ში შორის, Fox News-ი არის მართლა მემარჯვენე და რესპუბლიკური პარტიის მიმართ აქვს უფრო მეტი სიმპათიები, ეს უფრო ლიბერალების და დემოკრატების მიმართ, მაგრამ Fox News-ის და MSNBC-ის ღირებული საფუძველზე დგას და არ არის ის იქაც, რომ ეს არ მოხდება ისეთი მუდმივებები, როგორცაც ჩვენ უბრალოდ ტელევიზიის განმავლობაში, ანუ Fox News-ი არ არის რესპუბლიკური პარტიის და MSNBC-ის მიჩუმეტეს დანამატი და მანიპულაციის იარაღი. Ჩვენთან ჰქონდა ეს სურათი და შესაბამისად ეს ერთი ინერცია წადოდა. არა, მაგას არ ვიქნებო აღარ გახსოვ. არა, ეს ახლა ესე გამოგვეთილათ, ესე შეიძლება აღარ იკეთებოდეს, ახლა უფრო მეტი მუნდოვანება გვაქვს. თავისუფლების ხარისხის უფრო მეტია დღეს, მაგრამ ინსტიტუციურად აღარ შეიძლება. ხვალ შეიძლება ისევ ვიკამოშდეთ აქ მედია როგორც ინსტიტუტი. Როგორც თავისი ძალაუფლების მქონე ინსტიტუტი, რომელიც არის მაკონტროლებელი ხელისუფლებისა და პოლიტიკოსებისა, ჯერ ჩვენ კიდევ არ გვაქვს. Ну, это საზოგადოებრივი თემებია, სულაც როგორაა საზოგადოების თავისი, რა თქმა უნდა, პრობლემებიც აქვს. ასევე არის პრობლემები ის, რომ პოლიტიკოსებიც არ არიან ჩვენთან მიჩოულები იმას, რომ შეიძლება ჟურნალისტი მას ეკამათოს, შეიძლება ჟურნალისტმა დაუშვას დამატებითი შეკითხვა, შეიძლება იმცუთას, როგორც კი დაუშვას პასუხის გასაღებას დაესწროს და ხდებიო სხვაგანი ხავს, დრო გაყავს, მე მაქვს უფლება შევაწყვეტინო, შემდეგ თემი აგრესია მოდის ჟურნალისტზე, მე ვხდები, რომ მე ჩავშალე ინტერვიუ თითქოს, ამისთვისაც ვიღავი ჩვენ, ეს მუდმივად გრძელდება დღესაც. Ну, ზოგადად ხო შევაჯამო, მე მგონია რომ ერთადერთი ფუნქცია თუ რამეს ასრულებს ეს ჩვენი პროექტი არის ის, რომ ცოტა უფრო რეალური სახე იკვეთება პოლიტიკური ფიგურებისა და რეალურ სახეში გულისხმობ უფრო ფსიქოლოგიურ პორტრეტსაც, ანუ ამ და რაღაც ემოციურს და რამდენად ახმევს თავს. ინფორმაციული თვალსაზრისით ეს ამას ვერაფერ ჯერ მე ვერ ვახერხებ, რომ თან დავსვა ესეთი კრიტიკული კითხვები და სულ მთლიანად ხელი გადაცემა იყოს ესეთი სწორედ სხვადასხვა კრიტიკული კითხვები, მათი ბიოგრაფია იქნება ეს დღევანდელი დაპირებები თუ ხვანდელი პერსპექტივები და თან რასაც ამბობთ უნდა გახსნა რესპონდენტი, რომ ის მართლა გაიხსნას და სერიოზულად გახსნას პასუხი, რომ ხო, აი მაშინ მოგიწია, რომ წავედით კომპრომისზე და დავშვათ, ეს იყო მართლა ჩვენი ღირებულების ხალათი, ან ხო რაღაც არ გამოგვი. ესეთი რაღაცა არ ხდება. ძალიან იშვიათად, რა ერთეულის შემთხვევაში თუ გავხსნა. და რაც, ნუ, ცხადია ხარგზია გადაცემისას და ჩვენიც ალბათ ვერ ვახერხებ მათ გახსნას, ესე რომ ვთქვა. Да, ასევე ამ სეზონზე მე მაქვს ანგლი დანაკლისის განცდა, უბრალოდ დროში იმდენი საკითხია ქვეყნის მართვასთან დაკავშირებული, დემოკრატიასთან დაკავშირებული, მათ განვლილ ტრაექტორიასთან დაკავშირებული საკითხი, რომ დრო არ რჩება, რომ თქვათ გადაცემაში ისეთი თემებიც წამოწია, რომელიც როგორც წესი მარგინალიზებულია ხოლმე, თქვათ სიგარებასთან ბრძოლის კონცეფცია, თქვათ, რა ვიცი, შოგით ის და ზაცეთ სულ ლაპარაკობდი, მაგრამ მე ვცდილობდი ყოველთვის ყველა გადაცემაში ვქონოდა და აქცენტი ემოზე, რომ რას აკეთებენ პოლიტიკოსები და ხელისუფლება პირველ რიგში იმ ადამიანებისთვის, იმ სოციალური ჯგუფებისთვის, რომელთა ხმა ჩვენ როგორც წესი არ გესმის აკნერიაში და არც სხვა საზოგადოებრივ საჯარო სივრცეებში, ეხლა ამ სეზონზე პრინციპში შეგაძლიათ სიგიორ ხდება ამ თემებზე ვერ ვახდეთ, ვერ ვახერხებ აქცენტის დასმას, რაც ძალიან მაწუხებს. Ну, ეს არის სულ რაც შეიძლება კოლეგიალურად გადაიზიარებს. Там где мы только утрелодствуем, цанам гадавал натастан макс შემდეგ შეკითხვა. Урод ერთი რამის დაზუსტება მინდა. Сул хазгасмит амбо, что ჩვენ მივიღეთ შემოთავაზება და ჩვენ გადავწყვიტეთ და ამბობთ ხართ რადიო თავისუფლების თანამშრომელი და ანასაზოგადოებრივი მოწყობის. ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ ხაზი გავუსვა. არა, პრინციპულად მნიშვნელოვანი არ არის, მაგრამ დავშათოცა დამთავრდა ის, რომ რაღაცა გავლენიანი მედია საშუალების დირექტორი და მეც ვარ. შენმა დირექტორმა რომ მიიღო გადაწყვეტილება და ეს პროექტთან დაკავშირებით, ნუ იძულებულია დავუძაგა, რომ არ არის ჩემი დირექტორი, ჩემი დირექტორი სხვა არის. იმიტომ რომ არ ესეა, რეალურად ესეა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე მივხვდი და ამიტომაც მე სხვას აკეთებს გამოვხმარე. არანაირად არ ვარ დისტანცირებას. იმაზე მეც რაც რეალურად არის. საზოგადოებრივი მოსაზრება პირიქით მე ძალიან მართლმადლობელი ვარ, არ იყო ადვილი, რამდენიმე ძალიან რთული დღეც და პირველად ადამიანებთან ერთად
Ioan Șutan internațional, ți-am gândit din data mea, ți-am văzut de ce ze, ce s-a zis, absolut, zogir, te-am prietenat în procesul ăsta, nu văd și adevărul absolut, la direcții de asta, cu regisorii, dar ce mi-e, probabil, impresionabil, dar mi-am gândit, am făcut un calul la prezent, da? Zogir, am hardă, ce rasul, ce e, ce acne, ce acne, ce acne, ce acne, Am făcut un lucru. Etira unda jurnaliste, epsta randenat arsebob, saredakcio damokidebloba, randenat arian damokidebloba, arakt caopleba, cala managementis, da, amagari rangis redaktoris. Da, am izgamo jurnalistul, mărtla, Daniel Zedabirul, care a fost asta, pentru a arăta și ce se va întâmpla în ziua de azi.
მაგალითად კონდა გადაცემა სადაც ministrებს თხოვნენ სტატისტიკას, მას შორის საჭუმრად შეუძლია თავად მიიძიოს რაღაც ეს იმათ როგორც იყო განთავსებული სტატისტიკა ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით ზუსტად მახსოვს და შედეგებზე მოსთხოვოს პასუხი, ხო? აი ძალიან ნიმე მახსენდა რომ მაგალითად ეკონომიკაზე ძალიან ისეთ მოსაწყენი განაცემა გამოვიდა. ესე იყო მაგალითად ასე იყო მაგალითად როდესაც საპენსიო რეფორმაზე დაიწყო საუბარი ხან იმას განაცემა მე პირადად ეგა კონკრეტულად განაცემა არ მინახავს ამიტომ ვერ მაგოდეს მაგრამ მონიტორინგამდე იყო თავიდან რა დაიწყეს რა მაგრამ მაგალითად უყურე გადაცემას ერთ-ერთ არ და საპენსიო რეფორმაზე და ჟურნალ სხვათა მხოლოდ და მხოლოდ ერთ კითხვას ჰქონდა მოძიებული ინფორმაცია რამდენი ლარით გაზების დაპირებას აძლევს ესე თუ ის პარტია და თითოეულს ეკითხება საიდან მოიდან გაიარ თანხას რომ გაიზარდოს ეს და ისეთი გამარები მიდიოდა ეს რესპონდენტები საუბრობდნენ იმაზე რომ საიდანაც მოჰქონდა ეს თანხა მაგრამ მართლა მე თვითონაც ვერ გავიგე რეალური იყო თუ არა ის რასაც აკლებდნენ ანუ მართლა უნდა შესაძლებელი იყო რომ იმ ფაქტიდან ჩამოეყო და ამისთვის დაემატებინეს არ იყო რამდენი ინფორმაცია რამდენი პენსიონერი ყავს ეს მახარასაც იძახიან საერთო ჯამში რა თანხაზე ალაპარაკის მართლა საიდან მოდის ეს თანხა იქ დამთავრდა მართალი იყო საგნობრივი დისკუსია ანუ კონკრეტული ფოკუსი ჰქონდა ეს არ იყო ესეთი განაცემა რომელიც ხშირად გვაქვს რომ ყველაფერზე დამაგრულოთ არაფერზე მაგრამ აი მართლა ისეთი იმის იქით აღარ მიდის დისკუსია აღარაფერს ვამბობ ისეთ კითხვებზე რომელიც საერთოდ არარელევანტურია სტუმრებზე რომელიც საერთოდ არ უკავშირდება თემას ხშირად ჟურნალისტებიც უწუნებენ ხოლმე იმაზე რომ თავად პარტიებს არ ახალთ შესაბამისი სპიკერები რომელიც კვალიფიციურად ისაუბრებენ ამა თუ იმ თემაზე რა თქმა უნდა ორმხრივი პრობლემა, მაგრამ მე კუთხეში ვიჯერე, რომ თუ ჟურნალისტები იქნებიან ძალიან კარგად მომზადებულები და ყველა გადაცემაში ასეთად გაჭირდებიან რესპონდენტებს, ისინი იქნებიან უფრო მეტად მომზადებული თითოეული გადაცემით. ეხლა იციან რომ აჭირდებათ ეთერში მისასვლელად მომზადება. ისევე სხდებიან ეთერში ყოველგვარი ზედმეტი ინფორმაციის მოძიების გარეშე რესპონდენტები როგორც ჟურნალისტები. რა თქმა უნდა, ძალიან ადვილია ხა ჩემი გადმოსახედიდან, როცა ვთქვათ, ყოველდღურად არ ვიცი რომ მაგალითად საინფორმაციო სუფროსებს თავად მიყავთ გადაცემები და კიდე პარალელურად კიდე სხვა რაღაცასაც აკეთებენ და ბევრი თქვა ობიექტური რაღაცა მიზეზებით და სამის უკან, მაგრამ მე ვაპარებ იმაზე, რაც ეკრანზე ჩანს და რასაც მაყურებელი იღებს და თავი არსია ამ გადაცემების არის ის რომ მაყურებელმა გააკეთოს გაცნობიერებული არჩევა, ხო, 8 ოქტომბერს და მე მგონია რომ აი აქ ცოტა დოქს პროფესორი და მას აუცილებლად უბრალოდ თამარ მინდა როლის შეგაჩერებს რჩევა გამებინოთ ეს ჩვენი შესავალი ამ დისკუსიის თამარ დღეს მე ესე წარმოვიდგენ ხო ესეთ როლში რომ გარანტ ინფორმირებული აქტიური მოქალაქე ხარ რომელიც იცავს საკუთარ უფლებებს, სხვის უფლებებს, მებრძოლი და ამავე დროს ამომრჩეველი ხარ ესეთი და არამარტო აქ არ გაჩერდეს წარმოდგენაში ესეთი როლი ალბათ ესე ისნობს საზოგადოებას ამიტომ მინდა და ბოლოს მეკითხა ადამიანი რომელიც მართლაც ერკვევა პოლიტიკურ გარემოშიც მედია რას წარმოადგენს და რა დანიშნულებაქვს და რა უნდა საზოგადოებას ხო რა უნდა კონკრეტულად ამ არჩევნების წინ არც რამდენად სასარგებლოა ან მნიშვნელოვანი ან საინტერესოა შენთვის მედია პროდუქტი აი მინდა მთქარა როგორც კი გადაწყვიტეს და რამდენად ჯერაც ცადეს რა რთული პრობლემის გაკეთება არ ყავდათ მაყურებელი. რამდენჯერაც წავიდნენ ესე ვთქვათ დაკაფული გზით და აქ იყო დაპირისპირება ემოციური, არ ვიცი სიტყვები, მაშინ იმუშავა ამ გადაცემა. მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მოგზაურობა მოწყვა რა არ მგონია განსაკუთრებული შენი პასუხები არ მგონია რომ ფლავასეთი პასუხის კერგიანი მოხალფეებო თუმცა მე ვარ ამ პროდუქტის მომხმარებელი რადგან ეს ადამიანები საუბრობდნენ და ცენტრალურ კითხვას რაც შეეხება რა სარგებელი მოაქვს თუ არა მედიას წინასაარჩევნოდ
ჩემი პასუხი იქნებოდა პრინციპში დადებითი. მე მაგალითად არჩევნებზე მიმუშავია ერაში, სადაც თითოეული პოლიტიკური პარტია ფლობდა საკუთარ ტელეარხს. Da, s-a putut telearze, partea s-a condat pe bară, misi partiului simbolul de numeri de aet ananda, nu am văzut, partea s-a început de bună de aet, a fost așa și era pe scandal, s-a spart, s-a dat o și eu, că te simt cum are o baris, media, sau ne maxene, cinismi, რომ აი ამერიკაში სიარის და ევროპულში სადარი ობიექტური მედია ყველგან პოლიტიკური პრეფერენციები აქვს და ასე შემდეგ პოლიტიკური პრეფერენციების საუკეთესო ნიმუში როგორც უკვე ვითხარით მე მინახავს ერაყში და ეს არ არის რასაკვირველი არავისთვის სასარგებლო მე მინახავს ასევე ერაყში ის რომ ჩავხდები ტელევიზორს და 50 არხი მქონდა სადაც რელიგიური ლიდერი იმამები რელიგიურ ქადაგებას ეწეოდნენ და ეს არჩევანიც ჰქონდა შეგეძლო გადაგეთო რასაკვირველია ეს ყველაზე მარტივი პასუხია ხოლმე, რომ თუ არ გინდა გადარჩე და მე მაქვს ეს პოლიტიკური პრეფერენციები, მაქვს ასევე უფლება, რომ გავაკეთო შენი ინდოქტრინაცია, მანიპულაცია, დაგიმალო სიმართლე, ვიხად ყულილი და არ შევქნა პატივსანი მოქმედების ველი პოლიტიკოსებისთვის და მოიწვიო ის, ვინც მინდა და ის, ვინც უკეთეს სანახაობას აჩვენებს და უკეთეს უფრო გამოზრდის რეიტინგს. Ასეთი ცინიზმი შესაძლოა გამართლებული, არასოდეს არ არის ცინიზმი, ჩემთვის გამართლებული, მაგრამ ასეთი ცინიზმი, ნუ იმ არგუმენტაციით შეგვითვლი, რომ მედია არ არის სამოქალაქო ორგანიზაცია. Ну, арасанторовую организацию, а бэт дронгонис мизанняц არის ის, რომ საზოგადოებრივი სიკეთე შექმნას. მედია არის კომერციული, როგორც ესე საზოგადოებრივი, საზოგადოებრივი მოწყების გარდა ჩვენ შემთხვევაში, რომლის მიზანი არის არასაზოგადოებრივი სიკეთე შექმნა, არამედ კომერციული მოგების მიღება. Და ძალიან ცინიკურები რომ ვიყოთ, ვიტყვით, რომ კომერციული მოგება თუ მოაქვს ერთი პარტიის გაშუქებას, ერთი კარგი არტიკულაციის უნარის მქონე პოლიტიკოსის გაშუქებას, რატომაც არა. ან იმ პოლიტიკოსის და პარტიის გაშუქებას, რომელსაც ყველაზე მეტი ფული აქვს, რატომაც არა. წარმოიდგინეთ, ყველაზე მეტი ფულს მოხდის ერთი პარტია, ეს პოლიტიკოსი, და იმას გაშუქები, იმიტომ ჩემი იდეა არის კომერციული ინტერესი, მხოლოდ ფინანსური მოგების მიღება. Ხო, ძალიან მოტივირებულია, რა თქმა უნდა. წინას აღჩვენოთ, მედია ხდება საზოგადოებრივი სიკეთის შემქმნელი. ეს არის ჩვენი კანონმდებლობა და ეს არის ჩვენი რეგულაციები. წინას აღჩვენოთ, ჩვენი რეგულაციები ამბობს იმას, რომ სახელმწიფო საინტერესებს როგორ აბალანსებს მედია, რადგან უთმობს თითოეულ პოლიტიკოსს წინას აღჩვენო ველო კამპანიასთან დაკავშირებული ამბების გაშუქებას და ასე შემდეგ. Და რატომ? Იმიტომ რომ ინფორმირებული არჩევანი ეს არის სარგებელი, რასაც იღებს მოქალაქე და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. ამიტომ ასე კითხვის დასმას რასაკვირველია ძალიან მივესალმები. იმიტომ რომ მედია ესე ცინიკურად რომ მიუდგეთ და უტრირება რომ გავაკეთოთ, მაშინ კი მედიის ინტერესი არის კომერციული მოგების მიღება წერტილი და მოქალაქეები ინფორმირებულ არჩევანს გააკეთებენ თუ არა. Და მოქალაქეები არჩევნების გზით შეცვლიან თუ არა ხელისუფლებას ან დატოვებენ ხელისუფლებას რომელიც ხართ. Discos de sangre eso vamos es alguien que no le gusta que acaba de ჩვენ თან თითქოს ფინანსური მოგება კი არ არის თავარი და ეს კი არა ახდის ტელევიზიებს განსხვავებულს და მიკერძოებს ან სწორედ ის რომ საზოგადოებრივი სიკეთის გაგება და წარმოდგენა საზოგადოებრივი სიკეთეზე და ამის შეფასება არის სხვადასხვანაირი რომ ყველა გვიგითაც რომ ფულისთვის კი არ აკეთებს ამას ესე რატოდკას ანუ ინდენად ხსტა დააყენა თამარმა საკითხი რომ აი ცინიზმი აი თქვენ ეს უთახავთ ის რომ ინტერესო თემების გადაჭებას არ ახერხებს და მაგრამ რა არის ყოველ ეს მედიის გამოყენება ერთმან აბსოლუტურ საპირწონე საზოგადოებრივი სიკეთე და კომერცია ხო ანუ თითქოს ერთი მეორეს აბსოლუტურად არ არა თითქოს ერთი მეორეს აბსოლუტურად გამორიცხავს და ამიტომ ისაბაზე ძალიან ხსტა თქვას რა გირჩენიათ
არჩევნების შესახებ ინფორმაცია ძალიან ჭკვიანურად, კარგად, ლამაზად გაფორმებული და რეკულტურად ნახოს, თუ ცოტა ბულგარული ხმაურიან წინუკივილიანი, მაგრამ თუნდაც აი ჭკვიანური ლაპარაკში როა ინფორმაცია იმის 20% მატარებელი, აი ესეთი საეზღვა ბულგარული გაცმა ნახოს 1000-მან გაცმა რა Rafa, mai ora jobia. Mergem să arătăm dar mica mata. Ah, da, și. Mai ora de cala. Cum ar fi mâna? Nu, e rama. Ho, cum ar fi mâna? Da, se curăli. A fi hai, asta e interesant, dar e problema. Medicii oameni vor avea să propus. Cargat, și se fac mult din asta, ma vor vedea mizitos. Mi am arătat cum da vulgarul talk show bis mamăxvare de ziua gata să mă scoate și bis azi chiar nu zic raționalizare biruare talk show bis un sat bis că n-am dat nimeni anci expert la sate zahian să fi dat la jasul am arătat o prevenție am dat nimeni nu n-ați văzut mi am arătat produsul mamăxvare de ziua gata mă gândeam tu o cică procent mai este arcul adevărat nu este aia mai bine pentru că reacționez arcul bis la câte pași Da, tu ești camat în toate fusadele soarelui, când văd că și el va ieși de simasură, lecția ta e vitodă, ar avea disminus. Amazia are sau probleme, poate și el se sutrie, bă, dar e mitogavă că te rog, avea ce mi-a următit armometria. Minus, e vădă nu, mă dea mă bălba, mi-a spus, minus, e foare, e poate să se interesuă, că Pulisul s-a rămas în mașină și a pulisul s-a cheltuit. Deci, în tavare, eu pot să o redis, dar sunt mica comerțului interesi, cele bați, o să cele bați, îi se tavare sub alii bazari, iar cu contest, dar îi se tavare pe care nu are pentru comerțul, nu are pentru a-l avea interesi. Deci, are cuvântul să se odie în a vii în istorie și nu tot timpul. Comerțul interesi, iar alii cele bați, o să se politicul interesi, Da, s-a întâmplat, media s-a luat business-ul, mă duc să ne văd, dar robot business-ul s-a luat, s-a luat baremă, și s-a luat medii s-a luat baremă. Da, comerțul de medii s-a luat directorii Gafat, Nino, da, deci sunt Nino, i s-a luat, am luat amaz. Ești în zime vitale, dar acum da, ai sahe, dar șoieni medii s-a luat, da, s-a întâmplat, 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 da, Nu s-a absolutat, etmanet, s-a reținut de gebaistro, s-a dovedit de bruiu psihetia, că tot pasul este briani, o angajat de bruiu, și atunci tot în tarmă de gebaistro condes. Dar când ești mai cunoscut, m-a să-i pot să desmen, s-a catoluș. Mereu am avut direcția asta, ce am mai în situația lui Suleba, dar asta nu mi-a fost comerțul unui interes, iar imediat n-a avut nici o neba. M-a ales a dovedit de bruiu psihetia, mai în zona asta, nu sunt firave guste. Iar rezultatii, Rosa s-a urât, media de la Săpruri, așa, gazetele zile, a făcut, rața unde am avut circulații, așa, cu cați haris hrikos, masna că vii la un inaus, și un s-a urât audio-vizualul medias, în măsăt, și un zic, ați văzut medic la un inaus, video-s foarte așa în palopers. Da, nu cu lebe vița mulțumim măsuri, 80% de medic, dar nu ta așa, în lep să se ghi, s-a urât televiziile. Aha, să zic că te-ai gândit să se televizeze, să aibă o televizor, dar ar fi o mesaj sihșie. Da, da, să se hamți cu gase, să nu se hamți cu gase. Da, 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 reclamistul, ce dros utmopt. Am asta, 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 ეს იმით იყოს გამ იმიტომ ეარი მაგალითად რო ახსენე კომუნიკაცია ქალაქები არის გუნდებს კომისია არსებობს ეგეთი ჩვენთან რეგულირდება ეს ყველაფერი სტანდარტებით ხდება მოსწავლეს მიუხედავად იმისა მოსწავლეს და მოსწავლეს ეს სტანდარტები და ესე იგი ეს ამ სიხშირეს რა გამფორმე და ადამიანი გავლენა აქვს ასე ადამიანებზე მაგალითად სხვა კომერციული სუბიექტებისგან განსხვავებით გამჭვირვალეობა მოითხოვება თუ უფრო მეტი unde ai spus, adame, mă rog, ce producții ți-am văzut, ce talent, ce talk show-uri, ce talk show-uri, ce talk show-uri, ce talk show-uri,
Nu, dar ești vorbit, mi-o simt tu lăsa, n-ai strâna să acolo ele, dar dacă și eu, m-a cățină să arșă, când ai mi s-a rupă să politicuri, le cuama, care a bărbă, care a balansi, s-a rumeli, s-a mele, mischal, mischal, iți-o nebarat, mi-s-ram de ni, tot altul, de aia, și mi-a media monitoring, s-a dat și-o dimetru, pe da de cahla mitro. Ara nișoane, țari a nișoane, s-au redim sfatul metodologiei, s-a rumeli, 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 s Sănătatea mișoarelor, izolarea răspătării, mitoriți, în acest caz, nu vrea să manipuleze, să fie clar că te pare că nu s-a văzut problema, și așa nu am văzut locali care să așoare, dar nu îmi absolut, nu le gulești în ars. Ai ves, o statiță am ies. Ai ves, o statiță am ies. Da, es, arapez, asta e cosa. Dar nu am să faci zona. Când titro, ce am tu să-ți producti să asta e cosa? Am arbuit ce am. La dom ari să asta e cosa. Ai amazer obut hat. Mocle, da, mere, kit hobbies, das mi s-a șorba, mi s-a șorba, mi s-a Media monitoring, cum ești? Aha, media nebit, cadățele. Sau mai asta, viața cadățele. Cadățele, romilic, cadis. Ai văzut că sau mai asta, viața cadățele, mama, dar ce am zis, are nimic, o anis, ori din zile, viscam, ori din zile, viscam, da, asta. Și sau ce nu-mi s-a dat șol de bulat, sau si, ma s-a dat șol de buliari, sau si, ma orice omis, inașe. Da, este disconfortul cu nis, alemianers, nu este de haos, că sunt o idee a butras. Deci, am zis, alemianers, alemianers, asta e jurnalistul productiv, nu-mi pic rolul, dar spun, nu-i nimic, nu-i nimic, nu-i nimic. Dar, dacă alot, Rustav Iris Gadacerma, Gabunias Talk Show, Gabi Gabunias Talk Show, s-a dat regiunea și mușare politică, se vii, ursulat, ic, Vinda iluzie că riscați politicoțele bune ațele, în ce am zis, dar ea să fie bună, amintoră, regulăm perspectivă. Eu ați dat aia informație ce am zis, dacă ați mi s-ați dominat, tam Gabunia este de țimă și este țarea în care mi-a arestit aici, dacă te-am vrut, ce am zis, s-a arestit, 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 tan care mesegii produs camida tan sagume tan nișoane discuția fundamentul discuția sare ce am pus magazinul am de nimeni sucore de sora de sora de comerție să zicem asta e comerție asta e comerție asta e comerție că este că metanchim bune băsăți ucraine, ma am absolut la care amândoi viara asta, ma asta chance de undobis politica, sunt cam maxim asta cu noi. Însă cei maxim, tu romeli de televizia, cu atât rusuri ari san, cu atât anti gay, anti arici, homofobie, religie, nu știu ce băsăți n-am de gheba, maxim de blebiscata, nu e băsăți, nu e băsăți, ce tot dar Rani, ce mi-a ceva în sală, ca să curvele, am avut. Sagebe, sabologiași, sagebe, sabologiași, palatars. Nu, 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 ce tot am ajuns în forma mini, cu oameni, cu un tan. Da, adică mi-e pare, dar în față, concretul, artism, hartam, televizie, mașină, tu știi, dacă am și sasa, ha, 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 ai am stabilul, ce vrei să vedem? Când eram, holder, iar ce am nevoie, oro, de sas, heli supleba, este, ar ce am nevoie, zgled, ce e cealaltă, da, dar mi-a făcut rogor, irveli gaulena, raz, ar ce am nevoie, șendec, mohtan, irveli supleba, raz, dar mi-a făcut, este, opt, lobe, lebi, medie, sașoale, lebi, e grele reacția, mohtan, medie, sașoale, zețule, ai fa, n-a hopat, am ar ce am nevoie, șendec, rogor, mă afectez, medie, Tarce si se tiro, gorica, ari, sta, am și unde gol ne bau pe. Și se vrea lupa, mi s-a obrot stabil în Europa, se da, imi regulă pe zera, se medie sa și oale pe sa. Asta e sa nu mă se ne-am, ca să gadă de mă o să vă zăm ușor, de concret, poliproductiv, asta și unde.
თუ არხი არ არის იმ ღირებულებების მატარებელი, რაც ჟურნალისტს აქვს, მე მგონია, რომ რაც არ უნდა ცალკე სტუდია იყოს, ის მაინც ჩნობს დისკომფორტს. რატომ არ ვიცი, სამონია სათიანი მაგალითად ობიექტივიზმზე გადაცემაში. Დარწმუნებულია, უფრო კარგი პირობები რომ შესთავაზოს, მაინც უარს იყოს იმ არხის, ამიტომ ესე განკერძოებულად თითო გადაცემებს მოავიღებთ, იმიტომ რომ როდესაც ერთი გადაცემა მაგალითად არის ძალიან კარგი ხარისხის, თუ მეორე გადაცემაში მუდმივად ერთი პარტიაა ჩართული, ცხადია ეს ფარავს ერთმანეთს და რადიო და გამომდინარეს გამორიცხულია ჩართული. ამ შემთხვევაში იგივე მაგალითად ია ამქადესა თან დაკავშირებითაც შეიძლება უბრალოდ პარალელი, იმიტომ რომ იფარება ესენი ერთმანეთს, ესე განკერძოებულად მაყურებელი არ არის, მხოლოდ ამ იცით ამ გადაცემას იანთაძე აკეთებს და მოდი ხა ეს თუნდაც კავშირში არ არის იმ გადაცემასთან, რაც ორი საათის მერე ან მეორე დღეს იქნება, ხო, ეთერში. ამიტომ ესე ყველაფერი ერთნაირად არის და რაც შეეხება იმას, როგორ შეიძლება მას არსებობენ რესპონდენტები, რომლებიც როცა იცი რომ ეთერში მიიყვანი ჩხუბი იქნება აუცილებლად, მერე ეს კარგად დაშიარდება, ჩხუბები აი პირთება, პატარა ფაზები მოიჭრება, ეს იქნება მთელი დღის თემა მეორე დღეს, მაგრამ რა ვუყოთ ამას, რომ ეს რეალობაა? ეს არის რეალობა, მაგრამ მე მგონია რომ მაუწყებლას, მაინც უფრო მედია საშუალებას, მაინც შეუძლიათ იპოვონ ბალანსი აი ამ ერთ უკიდურესობას შორის, როდესაც წინ და მეორე უკიდურესობას შორის, როდესაც ჩამოგეძინება გადაცემაზე. ხო, აი, რაღაცა საშუალო არის ამათ შორის. არ შეიძლება რესპონდენტი მიიყვანო მარტო იმიტომ, რომ იცი, რომ იყვირებს. და ამის გამო არა, ჩვენს გადაცემაში მე პროდიუსერს ვეუბნები ვიღაც სტუმრებს, რომ თავს ამოდი ეს მოყვა. მე არ შემიძლია და თუ კიდე მოვა და შენ დაგაცემე. ეს არის პასუხის გეგმა. ეს არის სისტემა, რასაც რაც აკისრია მედია საშუალება საზოგადოების წინაშე, თუ რა თქმა უნდა, მას აქვს ჟურნალისტური მიზანი, თორე ესე გვაქვს მედია საშუალება, რომლებსაც საერთოდ არ აინტერესებს არც ეთიკა, არც სტანდარტები, არც არაფერი, იმას აქვს ერთი კონკრეტული მიზანი და აკეთებენ ყველაფერს ამის. გეთანხმებით, რეპლიკას დავაკეთებ, თუ შეიძლება, აი, ნაკაც პრინციპი იგივეს ამბობს, მე დავიწყე. რომ აი არ მოგწონს უზუსტესი დაცვა წარმზომლებით, ხო და აი მონიტორებით ამბობენ, რომ ეს არ ფორმალური ბალანსი, მხოლოდ ფორმალური და ეს რეალურად არ გვაძლევს ჩვენი მშინაარსს, რაც ამჩელს ჭირდება და უცებ გაითიშება ხმა, იმიტომ რომ 99 წამი ამოიწურა და რაღაცა ძალიან საინტერესო დანადება საყოფი კაცი და ვეღარ მოვისმინე ელემენტარულად. მე ასე გადაცემებს, სადაც წარმზომლე ჩართული რომ არ უყურებ, ეს როგორც მაყურებელი გეოზენ. აი მეორე პრობლემაა, ზედაპირულად ხდება პრობლემების გართულა, ხანდახან არასახანადო სტუმრები არიან, გეთანხმები ამას ნატა, მაგრამ მე როგორც ახლა ინსაიდერმა უნდა თქვა აუცილებლად, რომ ეს ყველაფერი კავშირდება აი ძალიან მძიმე შიდა შრომას, პროდიუსერების ძალიან მძიმე სამუშაოს. ყოველთვის არ ხდება ისე, რომ მაგრამ ის თუმას, ვინ შეიძლება გინდა იმ თემაზე, რომელზეც გინდა და ხანდახან საათობით მიდის მოლაპარაკებები, რომ აი გაძლევ ამას, კეთვის ერთი. უი რა კარგია, მოდი დავურეკა მეორეს, ეს შენ მის ვაძლევ. გაძლევ ამას, უი მე ამიშტებ, რომ ის ორი ერთმანეთთან არ ჩდება. მე უნდა მოუძებნო იქ სხვა, მე იქ სხვას მოძებნი და მე სამესთან კიდე სხვას რომ მოძებნი. აღმოჩნდება რომ ის პირველი იმასთან არ ჩდება და ამასთან მოკლედ აი საერთოდ კარგი, მინდა ანუ ვერამინდა ის კითხვა, რატომ სკეპტიკურად მონიტორების მიმართა, მონიტორინგების მიმართ განწყობი, რომ იქ არის გათვალისწინებული ზოგადი კონტექსტი. დროში გამცობილი და განაწილებული გაშუქება ძალიან ხშირად არ არის ხოლმე გათვალისწინებული. ანუ ერთი კვირის მანძილზე როგორ მოხდა მაგალითად, ხო? იბავა არის ამას მინდა ანალიზში ყველაფერი არის კარგ კვლევაში. ხო, კაი, ყველა აუცილებლად ვიარნებთ რა თქვაარი, აი მას ვითხოვთ ჩვენ ტელევიზიებს და მე დემაზე ჩამოყალიბდით, ხო? ანუ მესმის რომ შეზღუდულ რესურსს ვიყენებთ, ჯიბა პროგრამა, მაგრამ აღარც არის შეზღუდულ რესურსს, სადაც ისეთი ვალდებულებები თან დაკვირტული, როგორიცაც არც ერთი სხვა ბიზნესი საქართველოში, მაგრამ უნდა ჩამოყალიბდეთ რა გვინდა. ჩვენ ვითხოვთ, რომ ტელევიზია მოგცეს ყველაფერი, ასე ხო ვერ იქნება უბრალოდ. შეუძლებელია, რომ ყველა ნიუანსი გააშუქოს. პროგრამის ყველა დებულება და ყველა დაპირება ჩაანალიზოს და ჩაყვეს და ჩაეგამათოს, ხო? ასე ვთქვათ. შესაბამისად, ძალიან დიდ მოთხოვნებს უყურებთ ჩემი აზრით ჩვენ ტელევიზიას.
rotașul comunicații spasă și oarele pe care au început să arate pe scurtă, da? Programele bine, mai zi mai zi, anul ăsta, de dar anul ăsta au ieșit pe tău, de la de da? O la zi de bază spasă și pe anul ăsta. Cu acordul din sarsul comunicații. Ძალიან მოგვიწია ჩემი ძმა ასევე საკუთარი გამოსვლებზე მოწესრიგება თქვა, ყველა პრობლემის მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იქნებოდა ტელევიზიებში და ზოგადად მედიაში კვლევრის აი სტატის შემოდას. იმიტომ რომ მე ეხა უძინაც თანამშრომლობდა ჩვენთან მრავალი შემდეგ ძალიან სასარგებლო და ეხლა თანამშრომლო არაჩვეულებრივ გამიმართლა, ნუ რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს კვლევარი, უნდა იყოს კვლევარი. Unde ai sunat susta care este concepția, unde ai sunat care este ambalans raunda, da, șemne, unde am culeva să arate cum ești, da, culeva este șemne, ce ne-i tat gaudiva, sau au dus sena, sau au dus accent, nu, umete sila, este am sezon, este esia. Me au ținut pe toată festa, au câte ministri, sau am culeva, am completul macalon, ce ne-i tat gaudiva, să facem la așteptăm, care așa mă va, da, șemne, upro sinisăul țării, upro ioli țării, ასეთი ტიპის გადაცემის შემოძადება. ეს არის შეუძლებელი, რომ ჟურნალისტმა ყველაფერი ვეძლარა არანაირ სპორტზე. თუმცა პროდიუსერს კიდე იმდენი საქმე არ და ამ პოლიტიკოსებს რა კომუნიკაციაა, რომ გამოიცვლება პროდიუსერი დაჯდეს და აგეთი გააკეთოს თქვათ რა ვიცი, რომელიღაცა პოლიტიკური პარტიის ისტორია. Მოგესალმებით, მადლობა საინტერესო საუბრისთვის, თქვენის როგორც პროფესიონალების ჩვენთვის და კითხვა მაქვს ესეთი. მაყურებელი როცა უყურებს გადაცემებს, ხო, რატომ არ იცვლება პოზიცია გადაცემის შემდეგ და იმავე პოზიციაზე რჩება დავშვა ნაციონალისტურია, ოცნება კარგია და ასე შემდეგ, ეს ზოგადად ვამბობ, რატო არ შეგიძლიათ მედიას იქამდე ვიტანა მაყურებლამდე ამორჩევამდე ის რისკმა წმინდა თუ სხვა დამოუკიდებლები ვართ რაღაც დონეზე დემოკრატიის კერები ვართ და მომავალი გომ შეიძლება ნათელი. Ეს აუცილებელია რომ პოზიცია შეიცვალოს მაყურებელს. ზოგადად არ აცვლა მე პირადად განაცემის განმავლობაში შემცვლა პოზიცია. გადაცემის დროს შემცვლა პირადად პოზიცია და აღჭირო მაყურებელმა შესაბამისი შეიცვალა რა მაყურებელზე მაგრამ ვერ გეტყვით რა იგულისხმეთ რა მე შეიძლება მომავალს რატო არ ვაჩვენე თუ და არა მომავალს არა რატო არ ეცვლება ყველა გადაცემის შემდეგ ზოგადად რაღაც დონეზე არ მომხოს ილია შეიძლება ეს არ გასულა თუ შეიძლება მე არ ვიცი თუ ისა ეცვლება ისე გამომიხო თუ არ შეიძლება გამიშვება გამომდინარე სწავლობ როგორც სოციალური წარმომადგენელი ის უფრო კითხავს შეიძლება არა მე ეს ისურას მიხედავ თუ და მართლა არ ვიცი რა მართლა ძალიან ეს არის ხე პოლიტიკოსები როგორი აგიდებენ თქვა ჟურნალისტებთან მეორე საკითხია თვითონ აუდიტორია ვინაიდან ისე პოლარიზებულ გარემოში როგორც ჩვენ ცხოვრობთ არის მარტო ჯგუფები და ეს მე პირადად მაგ გამოსვლებს შესაძლებელია ვინმესაც აქვს თავისი გამოსვლება რომელიც არიან აბსოლუტურად შოუან ონლაინ კრიტიკის მიმართ მათი საყვარელი მათი ჩეული პოლიტიკური ჯგუფის მისამართი და იმ წუთას იწყება შეტევას შენზე და შენ ხდები მათთვის პრობლემა. ხდება ჯგუფური, აბსოლუტურად შეუვალი, აი რასაც და მე ამას არ ვეთანხმები, მაგრამ შეუვალი სოფელი ფორმით სექტას, ასეც უწოდება ხოლმე ჩვენთან, ხო? აი მართლა ფანატიკური, მაგრამ ეს ჯგუფები ჩანან ძალიან აქტიურად სოციალურ ქსელებში, ფეისბუქზე და შეიძლება შეგეთქმას ხარმოშტერება, რომ ეს არის ყველა, ეს არის ტყუი, ეს არის ყველა. მე ყოველთვის ამბობ, რომ ჩემთვის რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ყველა მიყუროს და ყველასთვის საინტერესო იყოს და არავის არ ვასწავებ, მაგრამ უპირველესი მაინც ვისაც შეიძლება რაღაცაზე დააფიქსოს ჩემ მაგალითებმა, არის 60% რომელზეც გადავაწყდე. და ამ აუდიტორიას მე ვაწყდები, ეს ჩემი პირველი გამოსვლები ყოველდღიურ ყოფაში, ქუჩაში, უცნობი, რომელიც გადაცემის კონცეფციას ესმით, ყველა პოლიტიკოსი შეუძლია რომ ხადაო ხუმრობა და არ ყოფილა შემოქმედო ქუჩაში მას დამეტებოსა მიხდას რომ შენ გომბიო რაღაცნაირად ბატონ ბიზნესს ან ატო გეზიზღება ესე ასები და შემდეგ 24 საათი ფეისბუქზე იზრდება თუნდა ჩემზე. ანუ შესაბამისად როცა ვლაპარაკობთ იმაზე ვის რა ეცულება და როგორია ჩვენი საზოგადოება და ელექტორატი ახაც უნდა იყოს ძალიან თხილად იმიტომ რომ ინტერნეტი და ფეისბუქი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან დიდი დადებითი მხარე აქვს და შეუცვლელია ჩვენთვის, ჩვენ მუშაობაში, მაგრამ არის დიდი საფრთხეა სწარი ჩაბშტირება შემექმნას მაყურებელზე აუდიტორიაზე და იმაზე, თუ ის რა აზრი ეცვლება და არ ეცვლება.
Să vă mulțumesc pentru vizionare!